დასრულდა როტაცია ავღანეთის რესპუბლიკიდან აღმოსავლეთ სარდლობის მე-11 ბატალიონმა და მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერებულმა ასეულმა უთანაკარგოთ და წარმატებით შეასრულეს სამოცანა ავღანეთის რესპუბლიკაში და მშვიდობიანად დაუბრუნდნენ თავის სამშობლოს. მინდა მათ მიულოცო სამშობლოში დაბრუნება და უსულო წარმატებები. მე-11 ბატალიონი ჩანაცვლებული იქნა მეორე ქვეითი ბრიგადის 22 ბატალიონით, ხოლო მეორე ქვეითი ბრიგადის გაძლიერებული ნაკრები ასეულია, ჩვენი ასეული ჩანაცვლებული იქნა მე-4 ბრიგადის გაძლიერებული ნაკრები ასეული. თვითონაყოფებმა მინდა გითხრათ, რომ ისეა წარმატებით შეასრულეს. თვითონაყოფები დაბრუნდნენ სამშობლოში უთანაკარგოდ და მინდა მიულოცო ყველა ქართველ ჯარისკაცს, რომელიც მისიაში მონაწილეობას ღებულობდა, წარმატებული მისიის შესრულება.